ორ შაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას ყოველ ორ შაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად დიახ, რა თქმა უნდა, გადაცემა წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად და ძალიან საინტერესო რესპონდენტთან ერთად, რომელიც უკვე ემზადება თქვენთან შესახვედრა. 18 საათი 8 წუთი შესრულდა საქართველოში, ცხადია ტალღაზე 106 და 9. წარმატების ფორმულის შედგენის დროა, კიდევ ერთი კომპანიის წარმატება და ღვინის სიყვარული ერთიანდება დღევანდელ ფორმულაში, მადის აღმძვრელი არაჩვეულებრივი ფორმულით. მე გვანცა ლაღიძე უსმენთ გადაცემას წარმატების ფორმულა. მონაცემები Машасе მეღვინეობა ხარება უძველეს ტრადიციებზე დაფუძნებული ღვინის მწარმოებელი კომპანია, რომელიც ბაზის უნიკალური კულტურის შენარჩუნებასა და მაღალი ხარისხის პროდუქტის წარმოებაზეა ორიენტირებული, მნიშვნელოვანი ხაზგასმით. საინტერესო პროფესიული მიმართულება იმ კომპანიის წარმატებისა, რომელიც ჩვენ დღეს უნდა განვიხილოთ. თანამედროვე ბაზრისა და ტექნოლოგიების განვითარების გათვალისწინებით კომპანიამ მოახდინა არსებული ქარხნის განახლება და თანამედროვე ტექნიკით გამართვა. კომპანიის ფლობელობაში 1500 ჰექტრამდე ვენახის მიწა, რომელზეც ქართული და ევროპული უნიკალური ბაზის შიშებია გაშენებული, სწორედ აქედან მზადდება ხარებას უმაღლესი ხარისხის პროდუქტი. კომპანიის მიღწევებზე, არსებულ და სამომავლო გეგმებზე მეღვინეობა ხარებას მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი თამარ ჭავჭანიძე ისაუბრებს, რომელმაც დაამთავრა ჯიპა საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებით, თუმცა მანამდე მთარგმნელობით დაამთავრა ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში და პირველადი პროფესიული არჩევანი დღესაც ადგება დარწმუნებული ვარ და დიდი სიამოვნებით მივესალმებით მას სულ რამდენიმე წამში. წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად. აი, ასეთი არაჩვეულებრივი გოგო მოვიდა სტუმრად, სწორედ რადიო ფორტუნა სტუდიაში. განწყობა მოიტანა არაჩვეულებრივი ეთერს გარეთ, მეუბნებოდა თამარი, რომ ღვინოს განსაკუთრებული ხიბლი აქვსო, ღვინის მიმართულებით მუშაობასო, იმიტომ რომ განსაკუთრებული ჩათრევა იცისო, ხო მართალია? ნამდვილად. თამარ, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, უღმესი მადლობა იმ საქმიანი მიმართულებებისთვის, რომელიც აქამდე შეითავსე და წარმატებას მიაღწია და დღეს მოგვიტანე სწორედ ჩვენთვის, რომ წარმატების ფორმულა შევადგინოთ ერთად. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს პირველ რიგში ჩვენთან სტუდიაში? ჩვენივრად, დიდი მადლობა გვანცა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მსმენელს. და მაყურებელს ამავდროულად, რა თქმა უნდა. და მაყურებელსაც. თამარ, რომელ ღვინოს ანიჭებ უპირატესობას? ძალიან საინტერესოა, მე არ შემიძლია არ გკითხო ხა იმ მიმართულებაში, რომელშიც მუშაობ, ხარებას მეღვინეობის, რომელი ღვინოა შენთვის განსაკუთრებული? ხარებას მეღვინეობის ღვინოებიდან გამოვარჩევდი ქვევრის ღვინოს ოცხანურ საფერეს. Ну, უკვე მაქვს ჩემი ფავორიტი. მანამდე თუ გიყვარდა ღვინის დაგემოვნება და ტურთული სამუშაო დღის შემდეგ? კი, მიყვარს, ზოგადად ღვინო ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით წითელი, მშრალი. განტურთვაში გეხმარება? კი, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით ორ შაბათი და აღამოს. აჰა. ორ შაბათს არ ვაპირებ. სამწუხაროდ ვერ ვახერხებ, თუმცა დღეს ვახერხებ, იმიტომ რომ ხვალ არის დასვენება შესაბამისად მივირთვე ღვინო. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო მიგნება გავაკეთეთ. რას გავაკეთებთ დღეს გადაცემის შემდეგ? დავაგემოვნებთ ღვინოს, რომელიც უკვე შერჩეულია. ჩვენ სწორედ ასეთ განწყობაზე დავდექით დღეს პრინციპში, თქვენი დანახვით და იმ გამოცდილებით, რომელიც მოგვიტანეთ სწორედ წარმატების ფორმულაში. საინტერესოა, სანამ ხარებას მეღვინეობაში მოხდებოდი თამარ? სად იყავი? ხო, კარგი კითხვა, ნამდვილად. 9 წელი ვიმუშავე იბერკომპანი ჰოლდინგში. ბევრისთვის გასაკვირია ხოლმე, აი 9 წელი როგორ გაძელი კომპანია. შეიძლება ძალიან ძალიან კარგად, იმიტომ რომ ვიყავი სხვადასხვა მიმართულებებში ჩართული, გამომდინარე იქიდან, რომ იბერკომპანია არის დივერსიფიცირებული ჰოლდინგი, ანუ სხვადასხვა ბიზნესები აქვს, იყო მეღვინეობა, ჩემი ფავორიტი. აქაც იყო მეღვინეობა, კი ბატონო. კი, კი, რა თქმა უნდა. იყო ავტოგასამართი სადგურები და კი, საერთო სხვა მიმართულება და ასევე უძრავი ქონება. რაღაცა პერიოდი ვიყავი სავაჭრო ცენტრის მენეჯერი. ერთ ლოკაციაზე სხვადასხვა საინტერესო სამუშაო არეალი. და მაინც ფავორიტი მეღვინეობა აღმოჩნდა, ხო? კი, ბოლოს იყო, ბოლოს შემოგვემატა ეს მიმართულება და აი ნამდვილად, ესე ვთქვათ,
მოვიწამლე ამ ამბით ძალიან შეგვიყვარდა. როგორც ეთერს გარეთ თქვი, ჩარჩენა იცისო. ამანო და არც ვერ წარმომიდგენიაო, ახლა სად შეიძლებაო კიდეო გადავკვალიფიცირდეო, იმდენად საინტერესო სამუშაო პროცესია, მით უმეტეს ძალიან კომფორტულად გრძნობთ დღევანდელ სამუშაო არეალში. თავს დარწმუნებული ვარ, აი, თავი გამოწვევა, რაც კომპანიამ დაისახა მიზნად არსებულ ვითარებაში. საკმაოდ რთულ პერიოდში მოგიწია კომპანიის შეცვლა, თამარ. ყველა კომპანიისთვის და ყველა ინდივიდისთვის ძალიან რთული პერიოდია პანდემიას გულისხმობ. Რა არის ის მთავარი გამოწვევა, რომელიც გადალახეთ უკვე და მიზნად დაისახეთ სამომავლოდ? 9 წლის შემდეგ ამნაბიჯის გადადგმა ძალიან რთული აღმოჩნდა, მაგრამ რაღაც მეღვინეობა ხარება მომცა, რაღაცა ესეთი სტიმული, კი, და ზოგადად გამოწვევები მიყვარს, მიყვარს გამოწვევები, არ შემიძლია რაღაცა ესე ერთ ადგილას, ესე ვთქვათ, ტივტივი. სხვადასხვა მისწრაფებებიდან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, არაჩვეულებრივად უმკლავდება იოგას თამარი და ძალიან რთულ პოზიციონირებებსაც ახდენს, როგორც ვთქვით, ეს ძალიან მარტივად მოახერხა მცირე ხანში, ამას დაუბრუნდები აუცილებლად. კვლავ საქმე ახაზე გადავიდეთ, გამოწვევა და მიზანი მთავარი. კი ბეტონ, ბევრი გამოწვევა დამხვდა კომპანიაში და მაქვს უამრავი გეგმა ხელმძღვანელობასთან ერთად, რა თქმა უნდა, და ესე მივისწრაფით წინ და კიდევ პირდებით მომხმარებელს ახალ-ახალ გეიმოებს და ექსპერიმენტებს. კრიზის მენეჯმენტი რამდენად მარტივი აღმოჩნდა ამ პერიოდში შენთვის? საინტერესოა იმ გამოცდილებიდან, რომელიც გაიარე ამ ორი წლის განმავლობაში. ძალიან ბევრი კომპანიისთვის აღმოჩნდა, ცხადია, შოკი იყო ეს, თუმცა აღმოჩნდა რაღაცა გზა იმისთვის, რომ ახალი მეთოდები გამოცადოს გუნდთან ერთად. მოხდა თუ არა ეს შენ შემთხვევაში? უცაბედი შოკის, უცაბედი გადატვირთვა დავარქვათ ასე, ასე ვარქმევ ხოლმე მე და ახალ არეალში უკვე იმ ძალის და იმ უკვე გამოცდილი მეთოდოლოგიის დანერგვა, რომელიც წლებმა მოიტანა გამოცდილების ფონზე. რა იყო ის გარდამტეხი, რაც საკუთარ მენეჯერულ თვისებებში აღმოაჩინე? ზოგადად პანდემია ყველაზე სხვადასხვანაირად აისახა, ნუ ბიზნესებზე რა თქმა უნდა უარყოფითად აისახა, თუმცა ჩვენ ვიყავით გულისხმობ იბერ კომპანიის, იყო ისეთი ბიზნესი, რომელმაც მოახერხა, რომ მორგებოდა ამ ყველაფერს და მარტივად გადაწყობილიყო, ესე ვთქვათ, და რაღაცა პანიკას არ აყოლოდა. თვითონ გუნდი იყო ესეთი განსაკუთრებული, ეხლაც არის ნამდვილად, და როდესაც მოვედი ახალ კომპანიაში, აქაც შევამჩნი იგივე დამოკიდებულება პანდემიასთან, ანუ ზოგადად ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს, ცუდიც და კარგიც, მაგრამ ბიზნესის ვალია, რომ რაღაცნაირად მოახდინოს ადაპტირება და მოერგოს ამ ყოლაფერს, სხვანაირად ვერ გადარჩები. აბსოლუტურად გეთქვით. დამოკიდებულება არა გაქვს. და ეს გადარჩენის პრინციპები გამოცდილება მოიტანა ცხადია იმ მრავალწლიანმა სამუშაო პროცესმა, თავდაუზოგავმა თამარ შენ შემთხვევაში, რომელმაც უკვე დღევანდელი ფორმულის შექმნის საშუალება მოგცა. საექსპორტო ბაზრებს რომელი ქვეყნები მოიცავს? ძალიან საინტერესოა უკვე ახლანდელი სამუშაო ლოკაციიდან გამომდინარე, რომ ვისაუბროთ და აპირებთ თუ არა გაფართოებას. კი ბეტონო, საექსპორტო ბაზრებს 30-მდე ქვეყანა მოიცავს, ესე ვთქვათ, და იგეგმება, რა თქმა უნდა, გაფართოება. იგულისხმება ამ შემთხვევაში ამერიკის ბაზარი. პრინციპში ევროპა შეიძლება ითქვას, რომ ათვისებულია, აზიაც, ვართ ასევე რუსეთშიც მოგეხსენებათ, და რა თქმა უნდა იგეგმება. და ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ აი პანდემიაზე დავიწყეთ ხო საუბარი. პანდემია ქართულ ბაზარზე უარყოფითად აისახა, რაღაცნაირად აი ქართულ ბაზარს ძალიან ცუდად დაეტყო, ვთქვათ, გაყიდვების ვარდნა იგრძნობოდა და ასე შემდეგ. იმდენად რო აი 2019 წელთან შედარებით იყო რაღაც რადიკალური ესეთი სხვაობები. თუმცა ექსპორტზე გაიზარდა, ექსპორტის წილი გაიზარდა 12%-ამდე, თუ სწორად არასწორად მოხსოვს, ნამდვილად 12%. ძალიან ბევრი ციფრებია დღის განმავლობაში მესმის. ხო. და გაზრდილია ექსპორტის, ან მოთხოვნა გაიზარდა, ესე ვთქვათ, ღვინოზე. მოთხოვნა გაიზარდა ღვინოზე საექსპორტო ბაზრებზე და მოთხოვნა გაიზარდა თამარ ჭავჭავაძის საქმიან ცხოვრებაში ასევე ღვინოზე. თავად რა ხიბლავს ხარებას მეღვინეობაში მუშაობის პროცესში? საინტერესო კითხვა, ნამდვილად. მადლობა. აი დღის განმავლობაში
იმდენად აი ჩართული ვარ საქმეში, რომ ზოგჯერ აი მავიწყდება რომელი საათია, ზოგჯერ არის ხო, აბა ამას უარყოფითი კონტექსტით არ ვამბობ, რა თქმა უნდა, იმდენად საინტერესოა და იმდენად დატვირთულია დღის პროცესი, რომ მithumetes ახლა როდესაც ახა ნუ სამი თვე არაც მივედი ხარებაში. Სულ რაღაც. თუმცა უკვე აქაც მოახერხე შენი კვალის დატყობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, რა, აი რაღაცა გინდა, რომ რაღაც დედლაინები, ესე ვთქვათ, ჩააკ, რომ რაღაც პატარ-პატარა ცეცხლები ჩავაქროთ და აი სულ არის, აი აქტიური პროცესია, რაც მე პირადად ძალიან მხიბლავს. და სამომავლო მიზნებსაც გასახებინებს, ცხადია, ძალიან საინტერესოა სწორედ ის მიმართულებები, როდესაც ჩვენ ვართ აქტიურად ჩართულები სამუშაო პროცესში, ვართ გუნდურად ჩართულები სამუშაო პროცესში, ერთად იქნება სიახლეზე ორიენტირება და შემდეგ უკვე შედეგით ტკბობა მithumetes ღვინის კომპანიაში, ძალიან მარტივად შეიძლება. შედეგით ტკბობა არის ყველაზე სასიამოვნო, შეგვიძლია ალბათ საქმეში. აი, რამდენი ხანია რაც მარკეტინგში ხარ, ჯამში, ამარდა არის თუ არა ეს ის სფერო, სადაც ახერხებ შესაძლებლობების რეალიზებას და ვარფოთას. კი, ნამდვილად 7 წელია დაახლოებით, რაც ამ სფეროში ვარ და ვიტყოდი იმას, რომ ეს ის საქმეა, რასაც ალბათ სხვა ცხოვრებაშიც გავაკეთებდი, ძალიან მიყვარს. ბედნიერი ვარ, რომ ვაკეთებ იმას, რაც მხიბლავს და მიყვარს. თამარ, საკუთარ თავს რა მიზანი დაუსახე და სათხე და განვითარების გზას. განვითარების გზას ვხედავ, როგორც ეთერს გარეთ გითხარით, ისე ღვინოში ვხედავ ზოგადად საკუთარ თავს. ამ გადმოსახედიდან ჯერჯერობით? ხო, საკუთარ მეღვინეობას ვერ ვპირდები საკუთარ თავს, თუმცა ხო, თუმცა ცოტა სხვა გეგმები მაქვს მეფუტკრეობას. მეფუტკრეობას. ეს ის გეგმა, სამომავლო გეგმებში ჩვენ ჩავინიშნეთ და აუცილებლად მოვიკითხავთ შემდეგი შეხვედრის დროს. მაჩუქეს რამდენიმე ცალისკა, ძალიან ცირე რაოდენობაა და აი ახლა ესე აქტიურად სწავლობ, მოკლედ შემოწავლის ფუტკარს. რა ეტაპზე ხარ სწავლების? გადავდივარ პრაქტიკულ სამუშაოებზე. ხა გამომდინარე იქიდან, რომ ჯერჯერობით სეზონი არ არის და უფრო რაღაცა ესე ვთქვათ, სამთრისთვის მოსამზადებელი სამუშაოებია უკვე პრინციპში მთავრდება. ამიტომ ვერ ვახერხებ ესე აქტიურად ვიყო ჩართული ესე პრაქტიკულ სამუშაოებში. თუმცა აუცილებლად გაზაფხულიდან აუცილებლად გეგმავ და ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ესეთი ძალიან საინტერესო განვითარების. ხომ ხვდები რომ ეთერში ვაფიქსირებთ ახლა ჩვენ ამ პირობას და აუცილებლად ვკითხულობ. აუცილებლად, კი, კი. მიმდინარეობა საქმის, თაფლის მოყვარული ხარ? ძალიან, ძალიან. ძალიან სასარგებლო პროდუქტია. მეფუტკრეობაზე კიდევ ერთხელ უნდა გავამახვილო ყურადღება და მოვიკითხავ აუცილებლად სულ ცოტა ხანში, როგორც კი პირველი ქილა ჩამოისხმება, თუ როგორ უნდა ვთქვა. თავარი პრინციპი დაუბრუნდეთ ახლა მღვინოს თამარ და ძალიან საინტერესოა ხარებას მეღვინეობა რა პრინციპს ეფუძნება. რა არის კომპანიის მთავარი სათქმელი? კომპანიის ღირებულებაზე ვიტყვი მაშინ, რახან ამას მივატექით, ან კომპანიისთვის ესეთი ამომავალი წერტილია ხარისხიანი პროდუქტის შექმნა. ზოგადად, ანუ დიდ კომპანიებში ეს ინდუსტრიული მიდგომა არის ხოლმე და მე რთული ხდება, როდესაც ძალიან დიდ რაოდენობას აწარმოებ, ძალიან რთული ხდება ხოლმე მე ხარისხის კონტროლი რა. თუმცა ხარებას შემთხვევაში, აი ვისაც ღვინო ხარებას ღვინო გაუსინჯავს, აუცილებლად დაადასტურებს იმას, რომ ხარებას შემთხვევაში ეს მიდგომა ნამდვილად არ არის პირიქით, ანუ თითოეული ბოთლი არის ესე ვთქვათ უმაღლესი ხარისხით შექმნილი და ჩვენი მეღვინეების მაქსიმალური ჩართულობით. რაც ნამდვილად ეტყობა პროდუქტს. თამარ, იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიები და სხვა სხვა მიმართულებები შეგიძლია საქმიანად ამ გამოცდილების გზაზე, საინტერესოა რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის სოციალური პასუხისმგებლობა და როგორია ქართული კომპანიების მაგალითზე ეს მიმართულება, რამდენად აქტიურია? ქართული კომპანიები, გეტყოდით, რომ აი ნელ-ნელა სწავლობენ, ესე ვთქვათ, სწავლის პროცესში არიან, იყო ვთქვათ რამოდენიმე ესეთი კომპანია, რომ არის კიდეც რამოდენიმე კომპანია, რომელსაც ეს უკვე აქტიურად აქვს, ესე ვთქვათ, დღის წესრიგში აქვს, ესე ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობა, თუმცა არის ბევრი კომპანია, რომლებიც ჯერჯერობით სწავლის პროცესში არიან, თუმცა ჯერა რომ აუცილებლად ეს ამბავი გააქტიურდება, იმიტომ რომ ყველა ბიზნესის მიზანი, საბოლოო მიზანი მაინც არის, რომ ვთქვათ, იშოვ შემოსავალი კონდეთ, მაგრამ იმის იქეთ არის კიდევ რაღაც ღირებულება, რასაც ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობა ქვია და ეს უნდა იყოს გათავისებული კომპანიის მხრიდან და ყველამ უნდა იპოვოს რაღაც თავისი პასუხისმგებლობა, ესე ვთქვათ, და მოახმარონ საზოგადოება იქნება ეს თუ სხვა. შენი სადიპლომო ნამუშევარი სწორედ ამ მიმართულებას მიეწყება. ერთ-ერთი საყვარელი თემაა შენთვის. წესი, რომელიც ყველა თანამშრომელმა უნდა გაითვალისწინოს.
წესი რომე, ხო? ა ჩემთან ყოველ შემთხვევაში პასუხისგებლობა არის ის მთავარი, რასაც მე მოსდევს პუნქტუალურობაც და ასე შემდეგ, არ მინდა რომ ბანალური ვიყო რაღაც ესე. არავითარ შემთხვევაში. ხო. რაღაც ესე ტიპური პროცესი, მაგრამ აი პასუხისგებლობიდან მოდის უკვე ყველაფერი და როცა ხედავრო ადამიანი არის ესეთი, ნაკლებად ნერვიულობ და რაღაცნაირად ენდობი. ენდობი ბოლომდე ნამდვილად. თამარ, მარკეტინგში რა არის მთავარი? მარკეტინგში არის მთავარი შეგვეძლოს მომხმარებლის თვალით შევხედოთ ჩვენს პროდუქტს. Да, როცა ამას ვახერხებთ, შემდეგ აი კრიტიკული თვალით უნდა შევხედოთ მომხმარებლის თვალით. Да, როცა ამას ვახერხებთ, მე უკვე მარტივად ხვდებით ხარვეზებს და ვცდილობთ უკვე აღმოვხრათ. Страфат ვიღებ გადაწყვეტილებებს? კი. გამოგვადგენებისთვისება. ბლიც კითხვებისთვის მზადხარ? მეტნაკლებად, თუმცა მაინც მზად არის თამარ ჭავჭავაძე ბლიც კითხვებისთვის წარმატების ფორმულაში, ჩემს საყვარელი ბლოგია სხვა შეხედვით. ბლიც კითხვები. ხარებას მეღვინეობის სლოგანი. ხა, ღვინოს ქმნის ხარება. პროფესიული წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გადგება. პროფესიული წიგნი. ბევრია ასეთი. ბევრია, ნამდვილად ბევრია. თვისება, რომელსაც აფასებ ადამიანში. ერთგულება. საუკეთესო მრჩეველი შენთვის? ჩემ მეგობარი, სახელს არ დავას. თუმცა ის მიხვდა და ძალიან ბედნიერია ახლა. განტვირთვის ადგილი? განტვირთვის ადგილი უბრალოდ გარემოს შეცვლილება და მეტი ნებისმიერი გარემო შეცვლილი. და თავარია იყოს ფინჯანი ყავა და ღვინო გვერდზე. გატაცება სამსახურის მიღმა? ხატვა და იოგა. ხატა? კი. დიდი ხანია? ბავშვობიდან. როდის ველოდებით გამოფენას? აი გამოფენა ცოტა ხამაღალი. თამარი, საოცარი პიროვნებაა, მე აუცილებლად დავაღნიშნო ბლიც კითხვებია, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, მეფუტკრეობა გამოგვიჩინა შუა გადაცემაში, ახლა მხატრობა გამოგვიჩინა შუა გადაცემაში, კიდევ კარგი რომ იოგის მიმართულება გადაცემამდე გავიგე და ის არაჩვეულებრივი თვისებები, რომელიც ერთი თვის განმავლობაში დაიხვეწა. სამაგალითო პიროვნება ვინ არის თქვენთვის? დედა ჩემი. საოცნებო პროფესია? საოცნებო პროფესია. რომ არა მარკეტინგი, იქნებოდა არქიტექტურა. რა ხასიათს ატარებს მაგალითად ხარებას საფერავი შენთვის? დახვეწილი. რასაკეთებ სირთულის დროს? რა ხერხს მიმართავ? ვუყურებ რაიმე კარგ ფილმს, ნუ ჩემს საყვარელ რომელიმე ფილმს. გადაცემის სახელწოდება რომელსაც სტუმრობ? წარმატების ფორმულა. რას დახატავდი გადაცემაში წარმატების ფორმულა? როგორც მხატვარს ისე კითხავ ახლა თამა. ცოტა ბევრი ფიქრი მომიწია, მაგრამ პროფესიულად მიუდგა. ალბათ რამე პეიზაჟს, ხო. ნათელი ფერებია? ნათელი ფერებია. რაც ფანტასტიკურად დავძლიერებ ბლიც კითხვები. წარმატების ფორმულა. გვანცალაღიძესთან ერთად. თამარი, ხატავს კიდეც მე რა მომწესიცი? სარეკლამო ბლოკის შემდეგ ვბრუნდები ახალი ინფორმაციით თამარზე. ხო, ამას ეთერს გარეთ არ მეუბნება, სიურპრიზებს მიკეთებს გადაცემაში და ძალიან מחარებს, ეს საინტერესო პროცესია ძალიან. ესე იგი, ველოდებით გამოფენას უკვე და უნდა დავიტოვო პირობა, რომ ექსკლუზივი მექნება მე და შემდეგ უკვე აუცილებლად გავავრცელებთ ინფორმაციას. მე ფუტკრეობასაც აუცილებლად მოვიკითხავთ და მეღვინეობასაც როგორც დღეს ხომ მოვიკითხავთ და მოვიკითხავთ თქვენ საქმიან არეალში. თამარ, რა არის მნიშვნელოვანი? რა მთავარი თვისებები უნდა გამოიმუშაოს ადამიანმა იმისთვის, რომ მიაღწიოს წარმატებას ნებისმიერ სფეროში? შენს მაგალითზე. წარმატების მიღწევად ჩემს მაგალითზე ვიტყოდი, ალბათ აუცილებელია არ გავაჩეროთ განვითარება, ანუ სულ განვითარდეთ თუნ პროფესიულადაც და ესე ვთქვათ პიროვნულადაც, ალბათ სულ რაღაცა განვითარებისკენ სწრაფვა, მე ესე ვიტყოდი. და რა არის განვითარების მორიგი ეტაპი შენთვის? ჩემთვის ალბათ ჩემს პროფესიაში კიდევ რაღაცა ახლის აღმოჩენა, ახლის სწავლა. შეიძლება მომავალში არქიტექტურაც შეგხვდეს შენ სამშოვარელ. აი უკვე მე მგონი ფიქრობ ვერა. თუმცა შორიდან ვეტრფი ამ პროფესიას. არქიტექტურას ვეტრფით შორიდან, თუმცა ხატავთ მაინც პეიზაჟებს. კი. და არა მხოლოდ. პეიზაჟებს, ადამიანებს, ცხოველებს. პორტრეტებსაც ხატავ? პორტრეტებს. და არასდროს არ ყოფილხარ სამხატვრო აკადემიაში? არ.
თვითნასწავლი მხატვარი ხარ? თვითნასწავლი მხატვარი ვარ, დედაჩემი არის მხატვარი პროფესიით და ისე მან მასწავლა მხატვა, ანუ ასე დავდიოდი რა თქმა უნდა რაღაც პატარა. ბავშვობიდან. ხო, ესე სამხატვროზე. არა, ასე მიჩქმალა ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიული მიმართულება, რომელშიც პროფესიონალია ნამდვილად და ძალიან საინტერესოა სამომავლოდ მე რომ მოვიკითხავ ახლა უკვე აუცილებლად იქნები. სხვათა შორის პანდემიის დროს განვაახლა ესე ვთქვათ ეს ჩემი იყო გაჩერებული პერიოდი? კი, კი, იყო გაჩერებული პერიოდი, დიდი ხანია ვხატავდი. სახელოსნო გაქვს? სახელოსნო კუთხე მაქვს უფრო მოწყობილი, სახელოსნოს ვერ დავარქვე. ხო, თუმცა ახლა გადავერთე უფრო დიჯიტალ აი პლანშეტში ვხატავ მოკლედ პროგრამებს. თანამედროვე ფერთა სხვა სხვა მიყვებით და შეიძლება სხვადასხვა სარეკლამო გოლში შეგხვდეს თქვენს მიერ შესრულებული არაჩვეულებრივი მხატვრობა. ძალიან დიდი მადლობა თამარ იმ სიახლეებისთვის, რომელიც მოგვაწოდა, იმ გამოცდილებისთვის, რომელსაც წლების განმავლობაში ეწევი და ფონად მოგდევს და განვითარების იმ მორიგი ეტაპებისთვის, რომელსაც მოგვიტან შემდეგში. პირობა დავიტოვე. მადლობა თქვენ. მადლობა. თამარ ჭავჭანიძე, მე არ ვიცი, მარკეტინგის სპეციალისტი, პიარის სპეციალისტი, მხატვარი, მეღვინეობა შეგვიძლია აუცილებლად ამოვატივტივოთ აქ და უკვე მეფუტკრეობა, რომელსაც მოვიკითხავ ძალიან მალე კლავ, სიახლეების პირობა დაგვიტოვა. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ იმ ემოციებისთვის და იმ მნიშვნელოვანი მუხტისთვის, რომელიც დაგვიტოვე და აუცილებლად ეს მამოტივირებელი იქნება ჩვენთვის და შემდეგი განვითარების ეტაპებსაც აუცილებლად მამოტივირებლად ვაქცევთ. 18 საათი 34 წუთი, თამარ ჭავჭანიძეს მშვიდობებით, მე კი უკვე მომდევნო ორ შაბათ შეგხვდებით მორიგი წარმატების ფორმულის შექმნით დროებით და სასიამოვნო საღამოს გისურვებთ.